კიდევ ერთი უნიკალური აღმოჩენა ამჯერად ქუთაისში, ქალაქის ისტორიულ უბანში, გორაზე, ძველი ნაქალაქარის ნაშთებს მიაკვლიეს. მერიის კეთილმოწყობის სამსახური სამუშაოებს ატარებდა, როდესაც მუშებმა ქვითკირის კედელი შენიშნეს. არქეოლოგების განმარტებით ადგილზე ქალაქური ცხოვრების ნიშნები ჩანს და სავარაუდოდ ნაგებობა შუა საუკუნეებისაა. ნაშთებს მუშებმა მიწის ზედაპირიდან 5 მეტრის სიღრმეზე მიაკვლიეს. ამ წუთში რაც ჩანს, ეს არის საშუალო საუკუნეების, განვითარებული საშუალო საუკუნეების ქალაქის ნაშთებია და იმ ნაქალაქარიზე ვართ ახლა ჩვენ ქუთაისი საშუალო საუკუნეების ძალიან დიდ არეალს მოიცავდა და მათ შორის რა თქმა უნდა ამ ტერიტორიას, რომელსაც ვქვიათ საცხების უბანი და ვარდის გორა. საჭირო იქნება უფრო ღრმად ამ საკითხების ჩაღრმავება და შესწავლა და საერთოდ რომ კულტურულ მემკვიდრეობას არ დაეკარგოს ის ძვირფასი ძეგლები, რომელიც აქ ჩნდება. საშუალო საქმე ეკეთება, განალიზაცია ეკეთება, რაც არ უნდა ხანს არ ქონია და ამ სამუშაოების შესრულების დროს აღმოჩნდა კედლის ფუძე. მე არ ვიცი რომელი საუკუნისაა და როგორ არის ეს, მაგრამ მე ნახე ის რომ აი იმ ადგილზე არის კედლის არჩენი ადგილები არის. მისხლებით ვქვათ, მიმდინარეობს ქალაქის კანონის ქსელის შეცვლა, ახალი ქსელის შეცვლა, აქ ყოფილა კანონის რადოს და ასევე გზის მოწესრიგება, ფილაქანის დაგება. დღევანდელი სამუშაოების დროს აღმოჩენილი იქნა ისტორიული არქეოლოგიური მნიშვნელობის მქონე ძეგლი, კერძოდ ძველი ნასახლარი, რომელიც მე-11 საუკუნით თარიღდება.